23 წლის ნინო გაბიდაულმა 51000 ლარი მოიგო. ახალგაზრდა ქალბატონი ეროვნული ლატარიის გამარჯვებული გახდა. იგი ოჯახთან ერთად თემქაზე ნაქირავე ბინაში ცხოვრობს, მოგებული თაღით იყბლიანი სწორედ ბინის შეძენას გეგმოს. ლატარიის წარმომადგენლებმა ნინო გაბიდაულის გამარჯვება პირადად მიულოცეს და სახლში ესტუმრნენ. შეგახსენებთ, ეროვნულ ლატარიაში ჯეკპოტი არ გათამაშებულა, მისი ოდენობა გაიზარდა და 500000 ლარს შეადგენს. შევიძინე ხუთი ბილეთი. არის ჩემთვის იყო მოულოდნელი, ანუ მოგება 51000-ის. როგორ გითხრათ, ჩემი მამამ თვილი მაწუდა წყალს, რომ უცუდათ არ გამხდარიყავ, ისეთი ემოციები მეთქი არამჯერა რაღაცა გიწუხარი. მართლა მოულოდნელი იყო რაღაც. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა ამ ხელათ ამ გათამაშდა, ანუ ერთმა ბილეთმა მოიგო 51000 ლარი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდე მოიგებს ვიღაცა, ჩვენ ჯეკპოტი გაიზარდა, არის 500000 ლარი. სამშაბათს გათამაშებაში იქნება 500000 ლარი, კიდე გაიზრდება ჯეკპოტი.